ბათუმის დრამატულ თეატრში 14 იანვარს სპექტაკლ „დარისპანის გასაჭირის“ პრემიერა გაიმართება. 157 თეატრალური სეზონი დავით კლდიაშვილის პიესის მიხედვით დადგმული წარმოდგენით გაიხსნება. სპექტაკლში ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობები მონაწილეობენ. „დარისპანის გასაჭირის“ სცენური ვერსია დიდ სცენაზე კლასიკურ ქართულ დრამატურგიას გააცოცხლებს. სპექტაკლის რეჟისორი გიორგი კაშია. 14 იანვარი ქართული თეატრის აღდგენის დღეა. ამ სპექტაკლს ახასიათებს ინტერპრეტაცია 12 მსახიობი მონაწილეობს ამ დადგმაში და ალბათ დავით კლდიაშვილთან კითხველი აღმოაჩენს ძალიან ბევრ საინტერესო სათქმელს. ჩემი პერსონაჟი არის მოგონილი პერსონაჟი, რომელიც კლდიაშვილს ამ ვერსიაში არ ყავს, ძალიან მღვდელი მამაო, რომელსაც იგივე სოციალური გაჭირვება აქვს, რაც ყველა დანარჩენს, ვინც ამ პიესაშია. თავარი სათქმელი ისაა, რაც არ უნდა გვიჭირდეს და რაც არ უნდა ცუდად ვიყოთ, ღმერთს კარი არ უნდა დაუხუროთ. მე ვარ ანგელოზი და თამაშობ ასევე მღვდლის შვილს. ანგელოზს რაც შეეხება, მე მგონია, რომ ეს არის რაღაც ბავშვური ძალიან სახალისო პერსონაჟი, მთელ ამ ამბავში ერთადერთი თითქოს ნათელი წერტილი.